საღამო მშვიდობისა. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. დღის მთავარ თემებს თამთადოლიძე გაგაცნობთ. ხანძრისგან გამოწვეული საფრთხე ციხის ფერდში. დღეში 7-8 ჯერ მაინც გვიწევს ასეთი გამოძახებები. არის ხელოვნური დაწვა ფართობების. ვეტერანების შეხვედრას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები არ გამოეხმაურნენ. აი ხელფასები აქვე რეალობენ. ხოდა იმის ღირსად არჩევ მოსულიყო და ამბავი ეკითხა. პროფესიულ კოლეჯ ჰორიზონტში საგაზაფხულო მიღება დაიწყო. ძალიან გამოსაყენებელი პროფესია არის, ძალიან პრაქტიკული პროფესია არის და რაც თორია სწავლობის ხარისხი არის იმდენად კარგი. გაზაფხულის მოახლოებასთან ერთად მოსახლეობის გაუფრთხილებლობით გაჩენილი ხანძრის რაოდენობა იმატებს, ამჯერად საფრთხე ციხის ფერდის ქარსაფარ ზოლს შეექმნა. ცეცხლი ჯერ გამხმარ ბალახს ეკიდა. იმის საფრთხე, რომ ხანძარი იქვე მდგარ ნაძვებსაც გაუჩნდებოდა დიდი იყო. ჩვენ ინფორმაცია ოზურგეთის სახანძრო სამსახურს გადავეცით, მაგრამ როგორც სამსახურის უფროსმა გითხრა, გამოძახებაზე მხოლოდ მოსახლეობის ზარის შემთხვევაში გადიან. მსგავსი სიტუაცია ახალი არ აღმოჩნდა ადგილობრივებისთვისაც. ბევრჯერ ყველაზე დასპავენ. ბავშვი გეია, გულწრფელს. ყველაზე დასპავენ. თუმცა გარკვეული დროის გასვლის შემდეგ სახანძრომ აზრი შეიცვალა და მალე ადგილზე პოლიციისა და სახანძროს ავტომანქანები გამოჩნდა. ხანძრის ლიკვიდაციას ბევრი დრო არ დასჭირვებია. დაახლოებით 3 წელი 4 წელია გრძელდება რაც ის მოსპა ჩაის პლანტაციები. ხშირდება გუმრა, გამხმარი გუმრა, ხდება ხანძარი. დღეში 7-8 ჯერ მაინც გვიწევს ასეთი გამოძახებები. არის ხელოვნური დაწვა ფართობების, ძირითადად არის ხმელი გვიმრისა და ფართობების, გავერანებული ფართობების წვა. რაც ჩვენ ძალიან გვიზიანებს ტექნიკას. აი ვერ მივდივართ, ხალხის რეპლიკაც მოდის, რომ აი ვერ ჩამოდიხართ, რატომ ვერ ჩამოდიხართ, გვეწვება სახელურები, შლანგები გვეწვება და რა ვიცი ახლა. გაზაფხულზე სასოფლო სამეურნეო სამუშაოების მიმდინარეობისას მსგავსი შემთხვევები უცხო არ არის. სახანძრო სამსახური მოსახლეობას თხოვს მსგავს სიტუაციაში ფრთხილად იყოს და თუ ფართობზე გამხმარ ბალახს წვავს, სანამ ცეცხლი არ ჩაქრება, ადგილი არ დატოვოს. მძიმე სოციალური პირობები და უმუშევრობა. ოზურგეთელი ვეტერანები დახმარებას ადგილობრივ ხელისუფლებას თხოვენ, თუმცა ყოფილი მეომრების მიერ ორგანიზებულ შეხვედრაზე მართველი გუნდიდან არავინ გამოჩენილა. ოზურგეთელი ვეტერანები ჩართულობის ცენტრში შეიკრიბნენ და ერთმანეთს ის პრობლემები გაუზიარეს, რომლის წინაშედაც ყოფილი მეომრები დგანან. მძიმე სოციალური ფონი, უმუშევრობა, ადგილობრივი ხელისუფლების უყურადღებობა. ეს ის სამი ძირითადი საკითხია, რომლის მოგვარებასაც ვეტერანები ხელისუფლებისგან ითხოვენ. ახლა მოდის ინფორმაცია, რომ ოზურგეთში უნდა გაკეთდეს ფაბრიკა ქარხნები და რაღაცა. გვინდა ვთხოვოთ ხელისუფლებას ოზურგეთის, რომ სათანადოდ ახლა შენობლობის დროზე დაასაქმონ ეს ხალხი, არავინ არ ამბობს ვარს არც იმ ლაფათხაზე მუშაობაზე და არც თოვლზე. და მე დამთავრების შემდეგ ტექნიკური სამსახური იქნება თუ რაც იქნება პროფესიიდან გამომდინარე, დაასაქმონ ეს ხალხი და ყავდნენ დაკმაყოფილებული დასაქმებით. სადაც კი თოფი გავარდა თუ ავტომატით რა ყველგან ვიყავით ბიჭები. სადაც სამშობლომ დაგვიძახა, ვინც იყო მთავარსადა სააკაშვილი იყო, შევარნაძე იყო, გამსახურდია იყო თუ ვინ იყო, ხო, სადაც სამშობლოს დაჭირდა ყველგან ვიდექი. მაგრამ ახლა რა გადამჯდარი არიან ჯიპებზე, კაი ხელფასები აქვე, რეალობენ. ხოდა იმის ღირსად არჩევ მოსულიყო და ამბავი ეკითხა. შეკრებაზე, რომელსაც ათეულობით ვეტერანი ესწრებოდა, მიუხედავად მოწვევისა და მოლოდინისა, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები არ გამოჩენილან. პროფესიული კოლეჯი ჰორიზონტი საგაზაფხულო მიღებას 10 საგანმანათლებლო პროგრამაზე აცხადებს. სწავლის მსურველი აბიტურიენტები მათთვის სასურველ სპეციალობას უფასოდ დაეუფლებიან. ზარეული სამკერვალო ნაწარმის სპეციალისტი, ტრაქტორის მემანქანე, სავალი ნაწილის ტექნიკოსი, ელექტრიკოსი, ბუღალტერი, კომპიუტერული ქსელებისა და სისტემის ტექნიკოსი, პარიკმახერი, კალატოზი, ელექტროშემდუღებელი. ეს ის სპეციალობებია, რომელსაც კოლეჯი ჰორიზონტი აბიტურიენტებს უფასოდ თავაზობს. საგაზაფხულო მიღება სულ რამდენიმე დღეა დაიწყო და პროფესიულ სასწავლებელში სწავლის მსურველთა ნაკადი არ კლებულობს. ახალგაზრდები მათთვის სასურველ გამოყენებად და საჭირო პროფესიას ირჩევენ.
ჩემი დასწავლობდა და ჩემი მეზობლები სწავლობდნენ სტილისტზე და მათი როცა ვნახე რა როგორი პროფესიონალი დასწავლიდა მათ და რანაირი რამეები შეისწავლეს, ამის შემდეგ გადავწყვიტე რომ მეც დავუფლებოდი ამ პროფესიას და ვფიქრობ რომ ძალიან გამოსაყენებელი პროფესია არის, ძალიან პრაქტიკული პროფესია არის და რაც თავარია სწავლობის ხარისხი არის იმდენად კარგი და როდესაც თვითონ მონდომებული იქნება ადამიანი, აუცილებლად გამოიყენებს და დასაქმდება აუცილებლად ამ პროფესიით. საგაზაფხულო მიღებას სიახლეც ახლავს. ენერგო პრო ჯორჯია წელს ინიციატივით გამოდის და ჰორიზონტის წარჩინებულ სტუდენტებს სტიპენდიით წაახალისებს. ენერგო პრო ჯორჯია წამოვიდა ინიციატივით ელექტრიკოსებთან და ელექტროშემდუღებლებთან დაკავშირებით, ვინც იქნებიან რეგისტრანტები, ისინი მივლენ, ტესტირებას გაივლიან იქ და ალბათ აირჩევს თვითონ ენერგო პრო ჯორჯია, ვინც მოეწონება, ვისაც კარგი მაჩვენებელი ექნება, უნიშნავს სტიპენდიას 150-დან 200 ლარამდე. და ამ ადამიანებს შემდეგ, როდესაც აქ სწავლის პერიოდი, შეიძლება პერიოდში, სწავლის პერიოდშიც ან შეიძლება შემდეგ უკვე როგორც დაამთავრებენ სწავლას და დიპლომს აიღებენ და საქმებს აუცილებლად. კარგი იქნება თუ სხვა დამსაქმებლებიც მაგალითს აიღებენ მათგან და წამოვლენ წინადადებებით დასაქმებასთან დაკავშირებით. პროფესიულ კოლეჯ ჰორიზონტში სწავლის მსურველთა მიღება 11 აპრილის ჩათვლით გაგრძელდება. ახლა კი ხვალისთვის მოსალოდნელ ამინდის პროგნოზს გთავაზობთ. ხვალ ოზურგეთში უმეტესად ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი, ტემპერატურა 10-დან 20 გრადუსამდე დაფიქსირდება. უმეტესად ღრუბლიანი ამინდი იქნება ასევე ლანჩხუთშიც, ტემპერატურა 10-დან 21 გრადუსამდეა მოსალოდნელი. სწორედ ასეთივე ღრუბლიანი ამინდი გველოდება ჩოხატაურშიც, ტემპერატურა 10-დან 22 გრადუსამდე დაფიქსირდება. ეს გახლდათ ბოლო ინფორმაცია დღეისთვის, მე ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.